Kenuri სახელმწიფო კომპანია, რომელიც ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის მშენებლობას უზრუნველყოფს, განხილვის თემა გახდა პოლიტიკურ სპექტრში. ოპოზიცია ამტკიცებს, რომ კომპანია სანქცირებულია და სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტის ჩაბარება საფრთხის შემცველი. ხელისუფლება კი ოპონენტების მხრიდან დაწყებულ სპეკულაციაზე საუბრობს და ხაზს უსვამს ქვეყნის სატრანზიტო მნიშვნელობას. სოფო ბერიძე გვეტყვის უფრო მეტს. Chinuri kompaniya, romelic male, anaklis ghrmatslovani portis proektshi, gamarjobulat ofitsialurat gamotsxadeba, opozitsiis ganxadebit shtatebis mier aris sanktsirebuli. Am informatsiis gavtseleba gushinve daiqo partia Lelom, romlis liderebmats tavis droze sakhmtsipos mkhridan mishnolovani khelshetsqobis miukhadavat proektis ganxortsieleba ver shezles. Sxvebi opozitsiidan ki kveqnis usaptkhvebastan dakavshirebul sakitkhebze amakhuleben quradghebas da amtkitseben rom sakhmtsipom ენდერში ჩინურ კომპანიას კრემლის კარნახით გაამარჯვებინა. ჩინურ კომპანიისთვის ანაკლის პორტის გადაცემა კიდევ ერთი დასტურია იმისა, რომ ქართულმა ოცნებამ სცადა რუსული ინტერესების შემოყვანა, არა კარიდან, არამედ ფანჯრიდან შემოპარება. ჩვენ საუბრობთ ჩინურ კომპანიაზე, რომელიც დასანქცირებულია, რომელზეც სისხლის სამართლის საქმეები აღძრული მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში. საქართველოს აღმოსავლეთ დასავლეთის კარიბჭის დაკავება არა დემოკრატიული, არა დასავლური ქვეყნის მიერ, არის სერიოზული ეროვნული უსაფრთხოების პროექტი. პრობლემა ჩინური ქართული ოცნებისთვის იგივე, რა ვიცი, მონაცემსავე სულია და რუსულთან უფრო ახლოს არის. ეს კომპანია, როგორც ვიცი, მე არ ვერკვევი კარგად, მაგრამ როგორც მეუბნებიან, სანქცირებული იყო მსოფლიო ბანკის მიერ, ერთხელ სანქცირებული ამერიკის შეერთებული შტატების მიერ. მე მგონი სპეციალურად შეარჩიეს, რომ ეს სანქცირებულები ბოლოს ერთად დაჯგუფდნენ. Politikur oponentebs gushinve upasukhes ekonomikis saministrodan uqabashi ganmartaven, rom agnishnuli chinuri kompaniis sanktsirebis taobaze gavtselebuli informatsia simartles ar shesabamba. Oponentebis mier gakatebul ganxadebebtan dakavshirebit ki dges mtavrobis metaorma tkva, rom es mkholot spekulatsiebia. Irakli Kobakhidze saobrobda imis taobaze, rom tenderši monatsileobis shesadzlebloba sva sakhmtsipoebsats khondat, tumtsa mat ar daainteresses sakutari kveqnis kompaniebi am mumgebiani proektit, rats ამატებით კითხვებს უჩენ საქართველოს პრემიერ-მინისტრ ჯამშიკი ხელისუფლებაში განმარტავენ, რომ ანაკლის პორტის ტენდერში ჩინური კომპანიის გამარჯვება იმის გარანტიაა, რომ პროექტი უმაღლეს დონეზე განხორციელდება და საქართველო დამატებით ეკონომიკურ სარგებელს მიიღებს აღნიშნული პროექტიდან. უამრავი სპეკულაცია მოისმენეთ ჩინურ კომპანიასთან დაკავშირებით. ამ დროს ეს არის ერთ-ერთი უმსხვილესი ჩინური სახელმწიფო კომპანია, რომელსაც აქვს უდიდესი გამოცდილება, მათ შორის ამ ტიპის პროექტების განხორციელების ძალიან დიდი გამოცდილება. შემოიტანეს ძალიან კარგი განაცხადი ამ პროექტის განვითარებასთან დაკავშირებით. შესაბამისად, ჩინური კომპანიის მიერ ამ ასეთ ტენდერის მოგება იძლევა იმის გარანტიას, რომ ანაკლის პროექტი განხორციელდება უმაღლეს დონეზე. ჩინური კომპანიის მონაწილეობით ამ პროექტის განხორციელება არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, გამომდინარე იქიდან, რომ ჩინურ ტვირთებს ენიჭება განსაკუთრებული მნიშვნელობა ამ პორტის მაქსიმალურად ეფექტიანი ფუნქციონირებისათვის. შესაბამისად, სპეკულაციები არის უადგილო, თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ ვინც დაიწყო ეს სპეკულაციები, იღებს საგრანტო დაფინანსებას უცხოური საეჭვო წყაროებიდან და სწორედ ამით არის ნაკარნახავი ანტიჩინური კამპანია უკაცრავად, რომელსაც ეს შესაბამისი პოლიტიკოსები და მათი NGO-ები აწარმოებენ. რაც შეეხება სხვა სახელმწიფოებს, მათ შეეძლოთ კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ დაინტერესებინათ კონკრეტული კომპანიები ამ პროექტით, რომელიც არის მომგებიანი, თუმცა სამწუხაროდ ეს ასე არ მოხდა. საქართველო მოქმედებს პირველ რიგში მისი ინტერესებიდან გამომდინარე და ეს არაერთ კონკრეტულ ფაქტი შეგვიძლია დავადასტუროთ. რაც შეეხება გამარჯვებულ კომპანიას, არის ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანია მსოფლიოში. ჩინეთის როლი არის მნიშვნელოვანი და საქართველოს გავლით სულ მცირე 2-3% ტვირთების გატარება რომ მოხდეს, ეს რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნის ეკონომიკისთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი წინსვლისთვის, განვითარებისთვის. ამ პროექტით ჩვენი როლი რეგიონში კიდევ უფრო გაძლიერდება და მხოლოდ მივესალმებით. თუ ჩვენ გვინა 100 მილიონიან ტვირთზიდის ტვირთბრუნვის პორტი გავაკეთოთ, მაშინ უნდა მოიძებნოს, სად არის ეს ტვირთი? ეს ტვირთი არის ჩინეთში. რატომ არის? ძალიან მარტივად, ჩინეთი ვაჭრობს ევროპასთან 780 მილიარდს და მისი ტვირთების მცირე ნაწილიც რო გადმოერთოს ჩვენი მიმართულებით, პორტები იქნება მთლიანად დატვირთული და გენიგზაც.
აღნიშნული ჩინური კომპანია მათი ვებგვერდის თანახმად არა ერთი პორტის პროექტის მშენებლობა განხორციელებაში არის ჩართული ჩინეთის გარდა მათ შორის გახლავთ ისრაელი. მადლობა უსმენდით სოფო ბერიძეს.